ელოდი თუ არა რუსეთის საგარეო დაზვერვის განცხადებას თავისი ფორმითაც და შინაარსითაც ასე აქტიურად ამ სცენაზე გამოსვლას და იზიარებ თუ არა მართლაც მოსაზრებას, რომ ეს ჩვენთვის გამოგზავნილი მესიჯი კი არ არის, არამედ ამერიკელებისთვის, რომ მე ფლობა აქ დღეს გავლენებს და ქართული ოცნების მთავრობა თავისი ხაზით იმ მოსაზრებების შესაბამისად მოქმედებს, როგორც მე ეს მიმაჩნია საჭიროდ და თქვენ კი ახლა ამის რაღაც საწინააღმდეგო მოძრაობის კულტივირებას ახდენთ და მხარდაჭერას ამზადებთ და ეს ძალიან ცუდი, ამ ცუდიას იქით არის ალბათ გარკვეული მუქარა, რომ მე ამ პროცესებს ესე არ გავატარებ. ფორმას თავისთავად ამის ასე გაცხადების ალბათ ამასაც ნიშნავდა. თუ როგორია თქვენი მოსაზრება განსაკუთრებით იმ რეგიონალური კონტექსტის გათვალისწინებით, რომელიც ბოლო ერთ წლის განმავლობაში განვითარდა. დგას საქართველოს იმ ზღვარის წინ, როდესაც ჩვენ შეიძლება რეგიონში, როგორც დასავლეთის ბოლო ფორპოსტი და ასე ვთქვათ, დასაყრდენი ჯერ კიდევ, თუნდაც ფორმალური თვალსაზრისით, აღმოჩნდეთ უკვე მთლიანად რუსულ ორბიტაზე. პირველში მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მე მგონია, რომ ეს საშიშროება, რაც თქვენ ბოლოს ახსენეთ, მე მგონია საშიშროება სულ დგას საქართველოს უახლეს ისტორიაში. მე ვფიქრობ, რომ ამ განცხადებას ყავდა რამდენიმე ადრესატი. ადრესატები იყვნენ როგორც ამერიკის შეერთებული შტატები და ევროპის კავშირი, ასევე მე ვფიქრობ საქართველოს. ბევრნაირად შეიძლება, ბევრი ვარიანტი შეიძლება იყოს, თუ რას ნიშნავდა ნარიშკინის ეს განცხადება, მათ შორის რამდენიმე გამოითქვა სხვა სტუმრების მიერ და დიდ ნაწილში მათ ვეთანხმები. ამავდროულად ისიც უნდა ვთქვათ, რომ რუსეთი მაშინ ხო საშიშია, როცა განცხადებებს აკეთებს, მაგრამ კიდევ უფრო საშიშია მაშინ, როცა ის განცხადებებს არ აკეთებს და განცხადების გარეშე მოქმედებს. რომ დავიწყოთ, აი მე რამდენიმე ასე ვთქვათ, ჩემ ვერსიას გეტყვით, ის რომ ზოგადად ეს რაღაცნაირად ტრადიცია დამკვიდრდა ხო, რომ სამხრეთ კავკასიაში, როდესაც პოლიტიკური კრიზისია, იქ შუამავალი არის რუსეთი, ხო? ახლა იგივე ჩვენ სამეზობლოშიც რამდენიმე თვის წინ რუსეთი აღმოჩნდა შუამავალი. საქართველოში, როდესაც პოლიტიკური კრიზისები იყო ხოლმე, მაშინაც შუამავლად ან მხარედ ჩდებოდა ხოლმე ყოველთვის რუსეთი. ასე იყო, თქვათ, გამსახურდიას ხელისუფლების დროს, შემდეგ შევარნაძის ხელისუფლების დროს, ასლან აბაშიძის შემთხვევა, რომ გავიხსენოთ. ეხა ეს ის შემთხვევა, როდესაც ქვეყანაში არის პოლიტიკური კრიზისი და შუამავალი არ არის რუსეთი, არის ევროპის კავშირი. და ბუნებრივია, ეხლა ეს არ მოწონს მოსკოვს, ხო? на московს ძალიან უნდა, რომ ეს შუამავლობა არ შედგეს. ედვარდებს რევოლუციის დროსაც კი ივანოვის ჩამოფრენა და ასე შემდეგ. ეგვიგულისხმე ზუსტად. იყო ამის მცდელობის გამოხატულება იყო. კი ბატონო, ზუსტად ეგვიგულისხმე. თუ ჩავარდება, ვთქვათ, ეს ევროპის კავშირის შუამავლობით მოლაპარაკება, მაშინ რუსეთი მიაღწევს რამდენიმე მიზანს. პირველ ის, რომ კიდევ ერთხელ მოახდენს ევროპის კავშირის დისკრედიტაციას, რომ ის ცუდი შუამავალი, აგერ ვერაფერი ვერ გააკეთა, ვერც იქ ვერაფერი გააკეთა, ვერც აქ ვერაფერი გააკეთა. ამას გარდა მოახერხებს იმას, რომ შეინარჩუნებს საქართველოში ამ რაღაც დაძაბულ გარემოს და პოლარიზაციას, დაპირისპირებას, რომელსაც ისეთი სახე აქვს დღეს, რომ არ ვიცით, თქვათ, რაღაცა ცუდ მომავალს უფრო გვიქადის და ეს მართული ქაოსი, ისე რომ ქაოსში გადაიზარდა. ო, ეს მართული ქაოსი, რომელიც მას ყველაზე მეტად ხელს აძლევს, შესაძლებელია პერსპექტივაში მიიღოს კიდეც, ხო? ამას გარდა კიდევ ერთხელ იტყვის, რომ აი ლიბერალური დემოკრატია, ხო, ამბობდი, ეს არ ვარ ამ შემთხვევაშიც არ გაამართლა და იქნებ არ მუშაობს და აი სუვერენული დემოკრატია არ გვინდა ეს მოდელი, აგერ ავტორიტარიზმი არის ფანტასტიკური მოდელია, კაცობრიობას გამოუცდია ეს და კაცობრიობის ისტორია უფრო ავტორიტარიზმს ვიცნობს ვიდრე დემოკრატიას და რატომ არ უნდა იყოს ეს, ვთქვათ, მაგრამ თუ ეს ყველაფერი არ გამოუვიდა, მაშინ ის აცხადებს, რომ მისთვის სასურველი ხელისუფლება არის ქართული ოცნება და ქართული ოცნება არის, რა თქმა უნდა, მისთვის სასურველი ხელისუფლება, იმიტომ რომ ქართული ოცნება მას პრობლემებს არ უქმნის საერთაშორისო არენაზე. არავინ არ ეუბნება რუსეს, რომ შენ ახლა ძალიან ცუდად იქცევი საქართველოსთან მიმართებაში, ამას რას აკეთებ? კუთხეში არავინ არ აყერებს, თითით არავინ არ მიუთითებს და თუ მართული ქაოსი არ იქნება, მაშინ იყოს ქართული ოცნება, რა პრობლემაა? და მეც ვიზიარებ იმას, რომ კიდევ ერთი გზავნილი, რაც ალბათ იყო, ისევ აი რეგიონში განვითარებული პროცესებიდან
გამომდინარე რომ მან ასე ვთქვათ მუნიშნა თავისი ადგილი კავკასიაში და კიდევ ერთხელ უთხრა რომ იცი რა ეს ჩემი უკანა ეზოა და მოდი ამ ჩემს უკანა ეზოში როგორ ზაზამ ახსენა თუ რამე გინდა მოდი ჩემთან უნდა ილაპარაკო ეს მან გააკეთა თან ამერიკის შეერთებულ შტატებში ადმინისტრაციის ბოლომდე ჩამოყალიბებამდე ხო ადმინისტრაცია ახალი ალბათ იქნება სადღაც ავარაუდოდ უფრო ალბათ აპრილის ბოლოს ადღაც მაისში ხო ერთი თვე ორი თვე ჩვენ ყველა